არ ჩანს ყველაფერი, როგორ მოგვიწვია. ღმერთმა დააკლოცოთ, ღმერთმა მადლი და წყალობა არ მოგაყო და ღმერთი შეგეწიოთ. ახლა ამ წელს ტაძარში ვიყავი, ნათლობა უნდა დამეწყო ახლა და ჯგუფმა ჩამოიარა და ტაძარში მოგვივარდნენ. დავიწყე ჯერ ყვირი, მოღალატეებო გამოდით, ეკლესიის მტრებო გამოდით, ქვეყნის მტრებო გამოდით. ჩვენ გვეუბნებია მოღალატეებს, ქვეყნის მოღალატეს მეძახიან, რატომ მეძახიან მოღალატეს? აი რა გავაკეთეთ? ისეთი რომ გვეუბნებია, მე რომ მთხოვე რომ რატო არ დგახარ, ეკლესიას აგინებენ, პატრიარქს აგინებენ. პატრიარქს აგინებენ პირდაპირ, ეკლესიას აგინებენ, რაგერ გამოდის გუშინდელი ჩემი ქადაგება დაბლოკეს და გააუქმეს. ახლა ამასაც ალბათ დაბლოკავენ და გააუქმენ, ამიტომ გთხოვთ რომ ეს ვიდეო ყველამ გადაწერეთ და ისე დაიდოს ეს ვიდეო და ყველამ ნახოს რომ ესეთი ძალადობით ეკლესიაში მოგვივარდნენ. კომუნისტები ზუსტ ტვებოდა ეგრე ეკლესიაში მოვარდნა, ხალხის მღვდლების ტაძრებიდან გამოყვანა, დახვრეტა, ზუსტად ეგ იყო. ქუჩაში დადგნენ ტაძრის წინ და გეძახიან მოღალატე გამოდი ტაძარში რატო მშვიდობიანი პროტესტი, აი მშვიდობიანი პროტესტი, მშვიდობიანი აქცია წარმოიდგინე, მშვიდობიანი აქცია ტაძარში გივარდება და გიყვირიან და გეუბნებიან გამოდი გარეთ შენ მოღალატე, შენ ქვეყნის მტერო, შენ ისა. უბრალოდ მე რა არ მესმის, იცი აი რა ამით რას აღწევთ, ამით რა უნდა მივიღოთ, ამით აი და ეკლესიის გმობით, პატრიარქის გინებით, ტელევიზიები იყვნენ, რომლის ეთერებში პატრიარქის აგინებდნენ, ლანძღავდნენ, არასდროს ხმა არავის არ ამოუღია. იმ კუბოსთან დაკავშირებით რო იძახიან და მე წარმოიდგინე პირდაპირ წერია იმ საიტზე, თუნდაც მაგ კუბოზე ზოგიერთი მღვდელი რო ამართლებს და რაღაც რო ლაპარაკობ, პირდაპირ წერია იმ საიტზე, რომ ეს კუბო ის ჩინური არის იესო ქრისტეს გამოსახულებით, იესო ქრისტეს გამოსახულებით. აქ იმაზე კი არა, რომ ზოგიერთი მღვდელი რო ყვება, ხატი ნაკურთხი უნდა იყოს და რაღაცა. აქ ხო შეგნებული დამოკიდებულება იყო. მე არ მინდა დავიჯერო შეგნებულად გააკეთეს მათ, მაგრამ მე როცა აღვნიშნე ვთქვი, რომ თუ ადამიანებმა ეს შეგნებულად გააკეთეს და ეს არის მტრობა. აი სხვა კი არაფერი არ იყო. იმ ჩემი ცოლის დაქალებში მღვდელი რო იყო, ბავშვი ხატი დაახევინეს ფილმში რო იყო, იმ სერიალში. რატომ იყო რომ ადამიანებს მიაჩვენა ამ ხატის დახევა, წმინდა ხატებზე ვიღაცების სურათების გამოხატვა, ესე დაიწყო კომუნიზმი. სხვაგანაირად კი არ დაწყებულა ეს კომუნისტური ეკლესიის დევნა და ეს ამდენი წელია ეკლესიას გლანძღავენ, გვაგინებენ, ქვეყნის მტრეს გვეძახიან, რუსოფილებს გვეძახიან ადამიანებს და რუსეთის მომხრეებს გვეძახიან ადამიანებს, რუსეთის მომხრეებს. ერთადერთი ვინც თურმე წინააღმდეგი იყო რუსეთის ეკლესიის ან რუსეთის პოლიტიკის, მე ვიყავი ყოველთვის. რა შნიშნავს რუსოფილი? რუსოფილები ხართ თქვენ, ვინც ამას მეუბნებით და რუსული ნარატივები გაქვთ თქვენ, ვინც ამას ლაპარაკობთ. ესა ევროპა ეს არ არის, ევროპა არ არის ძალადობა, ევროპა არ არის მივარდნა და ადამიანის აზრის გამოხატვის წინააღმდეგ წასვლა. თუ ადამიანი არ გეთანხმება, ამის გამო შენ არ შეიძლება ადამიანი ჩაქოლო და გაანადგურო. არ შეიძლება. ადამიანები დედმამიშვილები ერთმანეთს კარგავენ იმის გამო, რომ მეორე ადამიანს სხვა განსხვავებული აზრი აქვს. ეგ არის ევროპულობა, რა გვინდა ეგეთი რამე, თუ ადამიანს განსხვავებული აზრის გამო ადამიანს კლავდა, თუ შენ ას არ ეთანხმება ადამიანი, ამიტომ შტერია ქვეყნის, ესე რომ ადამიანზე საუბრობ, ესეთი რაღაც, ან ვინ გაიგო ეგეთი ეკლესიაში რა შნიშნავს, მოვარდნები ეკლესიაში. მაშინ აღარ გაგვაჩეროთ, მოგვივარდ, იმიტომ რომ მოდით ეკლესიაში მივუვარდეთ მამა შალვას, მოდი გამოვათრიოთ ტაძრიდან. არავის არ გაუპროტესტებია. მე მინდა ხა ჩემ რევს მოგმართოთ, ვინც მეუბნებით, რომ აი მამო მშვიდობიანი აქციებია, იცით მამო როგორი გართობა და როგორი სიხარულია. მშვიდობიან აქციას და ზოგიერთი ამ ფეიერვერკის სროლას რო ამართებ და რაღაცას. მე არც იმ პოლიციის იმას გუმოობ და საშინელებად ახალგაზრდებს ცემენ და იჭერენ და ციხეებში ასვამენ და მერე რო დაიჭერ ადამიანს და მერე იქ ჩუმად რო ურტყან პოლიციელი, ამას საშინელება რა უნდა იყოს? ხო ჯერ ადამიანი რო როგორ შეიძლება ადამიანი თუ დაიჭირე, მერე იმას ურტყა. ეგ ხო არაფერი არა, ამაზე მწარე ხო არაფერი არა, მაგრამ როდემდე უნდა ვიყოთ ესე? როდემდე უნდა ვიყოთ ესე? ეკლესიებში უნდა მოგვივარდეთ ესე? ეკლესიებში უნდა მოვარდეთ აქ? და შემოგვივარდეთ, გამოვყარეთ ეკლესიები და მაშინ და რაც და დავხოცეთ მაშინ და ტაძრები. რას ნიშნავს ეგეთი რაღაცეები? რას ნიშნავს უბრალოდ აი ვისაც თქვენზე მეტად საქართველო უყვარდეს, მე ჩემი ქვეყნის ერთგული ვარ და მთელი ჩემი ქვეყანა, მთელი ჩემი სხვა ქვეყანას ვემსახურებოდი. იმათგან განსხვავებით, მღვდლებს ვაყვედრიან რაღაცეებს. 80,000 ხელფასები აქვს და ისინი სამშობლოზე ლაპარაკობ გაჭირებულებს და მის ოპერატორს, ჩვეულებრივ ოპერატორს 1200 აქვს ხელფასი. შენ ამ ხელფასზე შენ და შენ ზრუნო ქვეყანას, შენ გინდა ქვეყანაზე იზრუნო? ეს ხალხი ზრუნავს ქვეყანაზე? თვითონ რომ ჩამჯდარები არიან იმაში მართლა და ხალხი მართლა რომ გაჭირებაში არის. მოვიდნენ აქ და ის ხალხი ჩემთან რო დადიან გაჭირებულები, მაგათ გაუგზავნე იქ ამ ხელფასები და დაეხმარონ იმ ხალხს. ჩამტკვარები არიან თავენთ ქონებაში და ხალხს იყენებენ და სულ ხალხის იმით არიან. მართლა უნამუსოები და მართლა ქვეყნის გამყიდველები, მართლა ქვეყნის გამყიდველები. არანაირი ღირსება ამათ არ გააჩნია და არაფერი ამათ არ გააჩნია. იფიქრეთ რა, მართლა ესე არ არის რა. მე ამ ქვეყნის შვილი ვარ და ამ ქვეყნისთვის ცხოვრობ და მე ქართველი ვარ და მთელი ჩემი ასებით საქართველოზე მეტად დედამიწაზე არც ერთი ქვეყანა არ მიყვარს. ყველაზე მეტად მიყვარს ჩემი საქართველო და ჩემი საქართველოს შვილი ვარ და ამ ქვეყნის შვილი ვარ. ამ ქვეყნის შვილი ვარ და ყველა მიცოდეთ ეს რომ მე ვარ ქართველი და ამ ქვეყნის შვილი და არასოდეს ჩემ გულში, ჩემ სულში ქვეყნის სიყვარულს გარდა აღარაფერი არ ყოფილა. და დაელაპარაკეთ იმას რა, ვისაც ქვეყანა მართლა არ გიყვარდა, ვისთვის ქვეყანა საშოვარია და მართლა საშოვარზე ხართ ამ ქვეყნისთვის და ქვეყანის მსახურება კი არ გინდათ. თქვენ რო გინდათ თქვენი ქვეყანა მოგემსახურეთ. ყველას ეგ ეხება ეგა. მთავრობას, ოპოზიციას, პოზიციას. ყველას გეხებათ ეს. ვიცაც ქვეყანა პირადი სარგებლობისთვის გყავთ. ვისაც პირადი სარგებლობისთვის ქვეყანა, მე ჩემი ქვეყანა მიყვარს და ჩემ ქვეყანაზე მდარდობ აქ. ეყოფათ ბოლოს და ბოლოს, მართლა რა არის, მართლა აი ამ დიდ მარხვაში, მართლა აი რა გჭირთ, ქრისტე უნდა დაიბადოს. ქრისტე უნდა დაიბადოს. თქვენ მთელი ბავშვობა, მთელი ჩემ ქვეყანას მიუძღვენი ჩემი ცხოვრება, რაც შეგნებული აზროვნება მაქვს, ჩემი ქვეყანაზე მეტად ქვეყანა არ უყარები არასოდეს. და ჩემი ქვეყნისთვის ცხოვრობ და ჩემი სამშობლოსთვის ცხოვრობ და ჩემი ერისთვის ცხოვრობ, მთელი ჩემი არსები და მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრებით. ჩემ ქვეყანას ზურფაზე არავინ არ არის. არავინ დედამიწის ზურგზე და მე არ ვიქნები არავის მონა და არავის შეხედულება, ესე მე ვერ დამელაპარაკე, მე ქართველი ვარ. სული და ხორცით ქართველი ვარ. და ამ ქვეყნის შვილი ვარ. ჩემი შეცდომები, ჩემი ცხოვრებით და ჩემი ყველაფრით.